მოგესალმებით, შემოძიფოს ტელემაყურებლობა, თქვენ უყურებთ გადაცემას სამართალი და თავისუფლება. მე მის წამყვანი გახლავართ ია სირანაშვილი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ცნობილი ადვოკატები და აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატი ქალბატონი თამილა ქუთათელაძე და ადვოკატი ლელა აბაშმაძე. მოგესალმებით, ძალიან მიხარიოთ თქვენ ჩემი რესპონდენტები ხართ. ორმაგად უფრო მიხარია, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები ძანდებით და ქალბატონი თამილა. თქვენ მთელი ცხოვრება და ალბათ რავის ცხოვრებაზე მეტი არის უთმობთ ამ პროფესიას. რატომ მაინც ადვოკატობა? რატომ გადაწყვეტთ? რამ განაპირობა რომ თქვენ ყოფილიყავით ადვოკატი? მე ძალიან რთულ პერიოდში დაიწყე საერთოდ ადვოკატობა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი მოწოდება და მინდოდა ყოველთვის ადამიანის უფლებები დამეცვა. შესაბამისად მეც ძლიერებობის და ის ქარცეცხლიანი პერიოდიც გამოვიარე, რომელიც იყო რეჟიმი. გამოვიარე ძალიან ცუდი, ასე რომ ვთქვათ, ჩემთვის ცუდი შედეგებით იმ გარემოებიდან გამომდინარე, წელიწადში 7 თვე პრაქტიკულად ვიყავი უკანონო პატიმრობაში, რაზეც გამომართდი და დღევანდელ დღესაც მომყვება ის რეჟიმის კუდი. 2011-2013 წლები. 2011 წელს, როდესაც სააკაშვილი ეს რეჟიმის წარმომადგენელმა, ბატონმა დავით გაგნიძემ, ამ პატიმრა, მხოლოდ და მხოლოდ იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ 2005-6 წლებში წყევლაზე მასამართლებდა ეს პერიოდება და მაშინ ვერ მოახერხა ეს გასამართლება და დღევანდელ დღეს ეს პროცესი, რომელიც 12 წელია ბრალდებული ვარ, პრაქტიკულად ისევ გამოიჩინა თავი, იმის და მიუხედავად რომ 2011-13 წლებში დაპატიმრებული გამომართლდი, დღეს ისევ არის ჩემს მიმართ ბრალდების საქმე 12 წლის წინანდელი და რომელიც შედგება 29 ნოემბერს 5 საათზე. ქალბატონ თამილა, უფრო ინფორმირებული რომ იყოს საზოგადოება, საიდან დაიწყო ეს ბრალდება? თითქმის 12 წელია მიმდინარეობს და დღემდე მიდის ეს, რით ვერ მორჩა? ან რატომ წარგედგინეს ბრალი, ანუ როგორც ვიცით, ეს დაკავშირებით ხარ. ესეთი მუხლი არსებობს კანონმდებლობაში? არა, ესეთი მუხლი როგორც ასეთი არ არსებობს, მაგრამ დაკვალიფიცირდა ეს ჩემი ქმედება, ვითომ და ჩადენილი ქმედება, რა თქმა უნდა, გამოძიებაზე ხელის შეშლით, რომელიც აბსურდული ბრალია, მაგრამ ის პერიოდი გვახსოვს ყველა 2005-6 წლები, როდესაც ისანი სამგორის პროკურორი პრაქტიკულად მისი, ასე რომ ვთქვათ, ქმედანაც გამომდინარე ყდა რომ შეეგდო სამართლოში განაჩენს დააყენებდნენ. ზუსტად ეს დრო იყო 2005 წელში, ვიცავდი ერთ-ერთ ბრალდებულს, რომელიც ზარცვის ორ ფაქტზე იყო წარდგენილი მიცემული ბრალდებაში და მინაიდან გამოძიებას ძალიან ბევრი დარღვევები ჰქონდა, დარღვევით მოპოვებული მტკიცებულებები ჰქონდა. მე მაქსიმალურად როგორც ადვოკატი ვახორციელებდი ჩემს საქმიანობას და შესაბამისად მოხდა ისე, რომ პიროვნებას, რომელსაც ბრალი წაუყენეს და რომელიც შემდგომ განთავისუფლდა ჩემივე მონაწილეობით სასამართლო დარბაზიდან პირობითი სასჯელით მხოლოდ და მხოლოდ ყოველგვარი თანხის შეტანის გარეშე, მე რატომღაც იმის მერე კიდე გავაგრძელე ადვოკატური საქმიანობა, რა თქმა უნდა, სხვა 6 პირი კიდევ ისანი სამგორის პროკურატურას დაუტოვე, ესე რომ ვთქვათ, ან ახვეთი ღონისძიების შეცვლით, ან იგივე საპროცესო შეთანხმებებით, პრაქტიკულად ისითვლებოდა მაშინ გმირობად, იმიტომ რომ გამომართლებელი განაჩენები პრაქტიკულად არ დგებოდა. გამორიცხული იყო, რომ გამომართლებელი განაჩენი ვინმეზე დამდგარიყო და შესაბამისად მაქსიმალური მიღწევა იყო ის, რომ პიროვნება თუნდაც პატიმრობიდან განთავისუფლებულიყო ნებისმიერი ფორმით. მაგრამ რაც შეეხება ჩემ უშუალო ბრალდებას, ზუსტად ეს არ მაპატია დავით გაგნიძემ და მითხრა, რომ ჩემს რაიონში რას ბაბანებო, ზუსტად აი ამ სიტყვებით, სადაც ვიძროა იქ გაწყდესო და პირველი ბიჭი, რომელიც მან პრაქტიკულად ჩემივე მონაწილეობით სასამართლო დარბაზიდან განთავისუფლდა, მოიგონეს ბრალდება, ვითომ და მე დამეწყევლია პროკურორი და გამომძიებელი და ამით ხელი შემიშლია გამოძიებისთვის. ბრალდების შინაარსიდან გამომდინარე, არ ბრალის შემადგენლობა არ არსებობს, იმიტომ რომ თუნდაც ის ბრალი მეორეჯერ არ წაყენებია ბრალდებულს, ასევე ჩემი მონაწილეობით დამთავრდა ეს სასამართლო საქმის წარმოება და მე ვერ ხედავ იმ დარჩა. როგორ დამთავრდა ქალბატონ თამარ? დამთავრდა ბრალდებულის განთავისუფლების სასამართლო პროცესთან პირობით. და შესაბამისად მე თვითონ მონაწილეობდი ასევე ამ ბრალდებულის მიმართ წარმოებულ სისხლის სამართლის, ესე რომ ვთქვათ, კულმინაციაში საპროცესო შეთანხმების. და როდის დაიწყო თქვენს მიმართ დევნა აღნიშნული საქმის ამთავრების შემდეგ? როდესაც ბრალდებული უკვე იყო სახლში თუ არა. აქედან გამომდინარე დღესაც 12 წლის განმავლობაში, ესე რომ ვთქვათ, იმ ექო
იმ რეჟიმის ეკო დღესაც მომყვება და 2017 წლის 29 ნოემბერს 5 საათზე არის ეს პროცესი ყველასთან დაკავშირებით და რაც მთავარია მე იმედი მაქვს რომ დღევანდელი დღეს პროკურატურა ბრალდებაზე უთხრის უარს წინააღმდეგ შემთხვევაში აუცილებლად სასამართლო იქნება ჩასმულად სამართლიანი და დადგება გამომართლებული განაჩენი მხოლოდ და მხოლოდ. ქაბუტონ თამარ, რატომ გაგრძელდა? რატომ გაგრძელდა ამდენი ხანი 12 წელი? 12 წელის განმავლობაში რატომ არ მორჩა თუნდაც დადებით და თუნდაც უარყოფით და რატომ თაროზე ხომ არ ქონდათ ეს საქმე შემოდებული და რატომ ეხაც რატომ გრძელდება ძალიან საინტერესოა. კი ბატონო, იცით რა არის? 20 საბჭო უსიცხეში არ ყოფილა და საერთოდ სოფლიოში არ ყოფილა, ბრალ ადვოკატი მიცემულიყო პასუხისგებაში, იმ ბრალდებით, რა ბრალდებითაც მე ვარ პასუხისგებაში მიცემული დღევანდელ დღესაც. ეს სამარცხვინო იყო და შესაბამისად ის რეჟიმიც კი მოერიდა იმას, რომ აი ამ ბრალდებით გამამტყუნებელი განაჩენი გამოეყენა, გამოსულიყო. ვინაიდან არც ერთმა მოსამართლემ არ იკისრა ის, არა იყო თავის თავზე. ო ასეთი განაჩენი დამდგარიყო. შესაბამისად ეს საქმე დაკონსერვდა და სრულიად აბსურდული ბრალდებით დავით განაძე როგორც კი მოვიდა ფინანსური პოლიციის სამართლებრივ უფროსად, ფინანსური პოლიციის მაშინ ჩემზე ათანამშრომლა პოლკოვნიკები, რომლებიც ჩემთან რა თქმა უნდა ესე რა თქმა სრულ ბრალდებით და ისინი დარბაზიდან გაანთავისუფლეს და მე 9 წელი მომესაჭეს. ეს ხელისუფლება რო არ შეცვლილიყო. ამ საქმეზე თუ სხვა საქმეზე, სხვა საქმეზე და შესაბამისად ის რუბალდებაზე რა თქმა უნდა როგორც კი ხელისუფლება შეიცვალა, სამსამართლიანობა აღდგა და რა თქმა უნდა მე დარბაზიდან გამომართლებელი განაჩენით დავტოვე ჩემი კოლეგების, ჩემი მეგობრების დახმარებით, ოდესაც მთელი ადვოკატთა კორპუსი გვერდზე მედგა, რომლებმაც მოახერხეს და ჩამოიყვანეს საფრანგეთის ადვოკატთა ობსერვატორია, გერმანიის ადვოკატთა კოლეგია, ევროკომისარი, ბატონი მაშინ ბატონი ზაზახატიაშვილი ძალიან აქტიურობდა. ქალბატონ ეკაბესელიას მივწერე მე თვითონ როგორც ასეთი რომ ვინაიდა რეჟიმის მსხვერპლი ვიყავი პოლიტპატიმართა სიაში შევეყვანე. შესაბამისად ქალბატონმა ეკამ ნამდვილად მომწერა და კომიტეტმა რომ მე მიუხედავად იმისა რომ ჩემი საქმე არ იყო დამთავრებული მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილება რომ პოლიტპატიმართა სიაში შემიყვანეს, მაგრამ ეს აღარ დამჭირდა ვინაიდან მართლაც სასამართლო დარბაზიდან გამართლებით გამოვედი ჩემი კოლეგების, ჩემი მეგობრების უშუალო დახმარებით და ამისთვის მათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ქაბუტონ თამილა, როდის გაგრძელდა ეს საქმე? ანუ როგორც ვიცით, 29 ნოემბერსა ჩანიშნული თქვენი საქმე. როდის დაიწყეს ეს გაგრძელება ამ საქმის? ანუ 12 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა პროცესები თუ ეხლა უფრო გააქტიურდა აღნიშნული პროცესები? დიახ. არა, იცით რა შეესაქმე? მე რატომ ხაც მგონია რომ დღევანდელ დღეს ეს საქმე გაგრძელდა იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ კანონში შევიდა ცვლილება, როდესაც პანდემიანი არის პირობი, როდესაც არის ადამიანი პასუხისგებაში მიწებული, 2015 წლის იანვარში შევიდა ცვლილება, რომ 3 წლის განმავლობაში სავალდებულოდ უნდა იქნას მის მიმართ დაყენებული განაჩენი. აი ამ გარემოებიდან გამომდინარე. მაგრამ მე ამავდროულად სასამართლოზე, წინა სასამართლოზე, როდესაც შედგა ეს სასამართლო პროცესი, ჯერ კიდევ წლების წინ მაქვს დაყენებული შუამდგომლობა, ბრალის შემადგენლობის არარსებობის გამო საქმის შეწყვეტის თაობაზე. რაზეც დღევანდელ დღემდე პასუხი არ მაქვს მოცემული არც პროკურატურის მხრიდან და მე იმედი მაქვს, რომ 29-ში, როდესაც პროცესზე მივა, პროკურატურა ბრალდებაზე მხარს სიტყვის და არ გააგრძელებს იმ დანაშაულებრივი რეჟიმის ქმედებას, რომელი ქმედების გამოც მე დღევანდელ დღეს ისევ ბრალდებულად მოიქცევი. ქაბუტონ თამილა, შეიცვალა ხელისუფლება, რატომ არ შეწყვიტეს აღნიშნული საქმე, თქვენი საქმე და რატომ გრძელდება დღესაც? დიახ, იცით რა არის? როდესაც სასამართლოში მიმდინარეობს საქმე, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს ამ ბრალდებაზე უარის თქმით, ან უნდა მოხდეს გამომართლებელი განაჩენის ან გამომტყუნებელი განაჩენის დადგომა. შესაბამისად, დღევანდელ დღეს აუცილებლად უნდა ყოფილიყო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და თუ რატომ არ იხილავდნენ ამ საქმეს, აი ეს არის ზუსტად საქმე, რომ როდესაც მე 2011 წელს დამაპატიმრეს, მაშინ არ სპეციალურად არ გაერთიანეს ეს საქმეები, რომელიც სასამართლოში იყო წყევლასთან დაკავშირებით ბრალდება, იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ აშკარად გამოჩდებოდა, რომ დავით გაგნიძის უშუალო ინტერესის ქვეშ ვიყავი და ზუსტად ის არ მაპატია, რომ პრაქტიკულად 7 ადამიანი მას დაუტოვე, ასე რომ ვთქვათ, გარეთ
სხვანაირად მაშინ უბრალოდ ვერ გამართლებელ განჩენის დაყენების შანსი არ არსებობდა. მაგრამ იმ პერიოდისთვის ნებისმიერი ფორმით ადამიანის პატიმრობიდან განთავისუფლება ეს ალბათ გმირობის ტოლფასი იქნებოდა, ითვლებოდა. ნებისმიერი ადვოკატის ესეთი ქმედება მაშინ აღიქმებოდა როგორც მტრის ქმედება და არა ის, რომ ადვოკატი ახორციელებდა თავის როგორც ასეთი უფლება მოვალეობებს და პირნათლად ასრულებდა თავის მასზე დაკისრებულ ფუნქციებს. დღესდღეობით სად მუშაობს და მუშაობს თუ არა დავით გაგნიძე? მე რამდენადაც ბოლო ინფორმაცია მქონდა, ის მუშაობდა კონტროლის პალატაში, ძალიან მაღალი ხელფასი ჰქონდა. შემდგომ სადღაც დააწინაურეს და იმ წუთში არ ვიცი ნამდვილად, იმიტომ რომ ამ პიროვნების ინტერესი მე პირადი არ გამოჩნია. და იმედი ადრე თუ გვიან ის მიიღებს აკადრის, რომელმაც პრაქტიკულად ფინანსური პოლიციის პოლიციაში სამართველოს უფროსად ყოფნისას პრაქტიკულად საქართველოს ბიზნესმენები დააძარცვინა ფინანსურ პოლიციას. და არაერთი უკანონო პატიმარი შეიქმნა, რომელსაც დღევანდელ დღეს მთავარ პროკურატურაში შექმნილი ის საგამოძიებო უწყება იძიებს და არაერთ ბიზნესმენს დაუბრუნეს უძრავი ქონება, რომელიც ჩამორთმეული ჰქონდათ მათ უკანონო განაჩენები და განაჩენების გადახედვა დღევანდელ დღესაც მიმდინარეობს. თქვენ საქმეში ქაბატონ თამილ არსებობს თუ არა რაიმე მტკიცებულება ისეთი, ან ჩანაწერო მწყევლით, ან რაიმე მსგავს, რის საფუძველზეც დაგიყანეს ბორალი? არანაირი. უბრალოდ არის მოხსენიებული, რომ ვითომ და მე ბრალის დადგენილება გადავხაზე, უბეში შევინახე, ნუ ეს არა ადამიანური და არა ეთიკური საქციელი არის. და მე საიდან გამოჩნდა მაშინ საქმეში, სადაც მე და ჩემ თანაშემწეს მაშინ მიწერილი გვაქვს ძალიან დიდი მოცულობის შენიშვნა, საიდან გაჩნდა იმ სისხლის სამართლის საქმეში, რადგანაც ბრალდებულისთვის მეორეჯერ არავის არ წაუყენებია ბრალი, ეს ბრალის დადგენილება არსებობს სისხლის სამართლის საქმეში და შესაბამისად აი თუ რაში გამოიხატა, ან ვინ იყო ამის მოწმე, ან თუნდაც მას ეს რომ ყოფილიყო და თქვა დამეწყლა და მორალური ზიანი მიეღო ამ პროკურორს ან გამომძიებელს, უნდა ეჩივლოთ სამოქალაქო წესით, ვინაიდან მიიღეს მორალური ზიანი, თორე როგორც ასეთი გამოძიებისთვის ხელის შეშლა ვერანაირად ვერ უნდა დაკვალიფიცირებული იყო. მაგრამ ნუ მაშინ სხვა იყო, სხვა დრო იყო, განუკითხაობა იყო პრაქტიკულად სამართალში და სამართლიანობასთან მიმართებაში და შესაბამისად ეს ბრალდება დღემდე აი ესე ძიმეჯვარებით მომყვება. რა ეტაპზეა დღესდღეობით თქვენი საქმე? დღესდღეობით მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ შემდგომობა არის დაყენებული სასამართლოში წლების წინ ჯერ კიდევ, რომ უნდა შეწყდეს ეს სისხლის სამართლის წარმოება ბრალის შემადგენლობის არარსებობის გამო. 29-ში პრაქტიკულად პროკურატურა გამოცდის წინ დადგება, რეალურად შეწყვეტავს თუ არა ამ საქმეს, წინამდებ შემთხვევაში გააგრძელებს. მე იმედი მაქვს დღევანდელი დღის სასამართლოსი, სამართლიანი სასამართლოსი, რა თქმა უნდა, რომელიც აუცილებლად ამ აბსოლუტურ ბრალდებაზე გამოიწვის გამამართლებელ განაჩენს. მოგების შემთხვევაში, გამამართლებელ განაჩენის შემთხვევაში, რას აპირებთ? აპირებთ თუ არა უჩივლოთ, თუნდაც დავით გაგნიძეს აპირებთ არა გააგრძელოთ ბრძოლა იმისთვის, რომ თქვენი მორალური ღირსებები აღედგინოთ? თუნდაც ამდენი წელია, რომ ესე მიდის თქვენს მიმართ სრულ ბრალდება. იცით რა არის, ყველა ადვოკატს აქვს თავისი ღირსება, პატივი და აქედან გამომდინარე ეს თავისთავად უნდა იგულისხმებოდეს, ესეთი ქმედება ყველა ადვოკატის, ვინც მიიღებს ესეთ მორალურ და მორალურ ზიანს და მით უმეტეს რომელსაც შეურაცხყოფენ როგორც პიროვნებას, როგორც მის პატივს, ისევე ღირსებას. ესეთი პრაქტიკულად მე ჩემი კოლეგა ეგერ ლელა აბაშმაძე, რომელსაც პრაქტიკულად შელახული აქვს დღევანდელ დღემდე პატივიც და ღირსებაც, არავის არ გადაუხედია მისი სისხლის სამართლის საქმე სამწუხაროდ და იგი სრულიად უდანაშაულად იყო, ასე რომ ვთქვა, დასჯილი, ვინაიდან ის იყო პრაქტიკულად იმ დროისთვის მეამბოხე ადვოკატი, რომელიც რეალურად იცავდა ადვოკატის ინტერესს, ბრალდებულის ინტერესებს და დღევანდელ დღეს სამწუხაროდ მის მიმართ ის გამამტყუნებელი განაჩენი, რომელიც არის დამდგარი, არავინ არ გადახედა, არავინ არ, ასე რომ ვთქვა, არ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მომხდარიყო მისი რეაბილიტირება. მე როდესაც მე მინდა ამითი კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ 1057 ადვოკატი იყო ესეთ უკანონო პატიმრობაში, მაგედან ახლა მე ვერ ვიტყვი, რომ სულ ესე უკანონოდ იყო, რა თქმა უნდა, ეხლა ეს თავისთავად ნაუშვებელია ჩემი მხრიდან ამის გაცხადება. მაგრამ არის ისეთი ადვოკატები, მე პირადად ვისაც ვცნობ, ეს არის ნანა ნასყანი, კალბატონი ნანა ნასყანი, რომელიც ჩემ მეგობარიც არის და მე მის საქმეს კარგად ვიცნობ და ის მართლა უდანაშაულია, უდანაშაულობით
მისცეს ის პასუხის გებაში, აი ეგ ლელა აბაშმა ძე, რომელიც არის კიდევ სხვა ბევრი ადვოკატები, რომელიც არ მინდა რომ გამომრჩეს, მინდა რომ იყოს აღდგეს სამართლიანობა და ამიტომ ადვოკატთა ასოციაციაში მინდა შეიქმნას კომისია, რომელიც უშუალოდ შეისწავლოს მათ საქმეებს და რომლებიც იქნებიან პრაქტიკულად აღდგენილი ეს პატრისა და ფიქსებაში და მათ მიმართ აუცილებლად დადგება გამომძლებელი განაჩენები. ქავტონ ლელა, ქავტონ თამილამ აღნიშნა, რომ თქვენ მსხვერპლი იყავით წინა რეჟიმის. შეიცვალა თუ არა, შეიცვალა ხელისუფლება და შეიცვალა თუ არა ადვოკატებთან მიმართებაში დამოკიდებულება. როგორა დღესდღეობით ადვოკატთან მიმართებაში, თქვენს მიმართებაში, იგივე ქაბტონ თამილასაც კითხავ, იგივე კითხვით გადავალ, ანუ თქვენს მიმართებაში შეიცვალა თუ არა მდგომარეობა? ახლა რაც შეეხება ჩვენ საქმეებს დამოკიდებულებას, ნამდვილად დამოკიდებულება შეიცვალა და ჩვენ არავინ არ გვდევნის და არავინ არ გზუდავს და არანაირი ხელშეშლა არ აგვაქვს და პირიქით ყოველთვის ჩვეულებრივად პროკურატურა თუ სასამართლო თუ პატივისცემა და დამოკიდებულება არის გადასარევი, არ ჩვეულებრივი, მაგრამ არსებობს ის რაღაც, რაც არის შეიძლება ყველამიც ის რომ ისე არ იყო, მაგრამ ყველაფერს თავისი სამართლებრივი შედეგი უნდა მოყვეს. და რაც უბრალოდ ჩვენი პროფესიული განვითარებაში გვიშლის, თუნდაც ის ძველი დევნის შედეგად მიღებული შედეგი, ელემენტარული, მე ვარ იურისტი, ვარ ადვოკატი, მაგრამ ჩვენ შეიძლება სხვა სისტემური წინსულა რომ გვინდოდეს, ასეთ იურისტის და სამართალწოდეს არის ძალიან ბევრი და ამაყოლებელი გარემოება, რომ ჯერ კიდევ არ არის გარკვეული და სამართლებრივი შედეგი დამდგარი იმ დანაშაულზე, რა დანაშაულზე წინახალის უბრალოდ ჩვენს მიმართ ჩაიდინა. ქავტონ ლელა, როგორც ქავტონმა თამილამ აღნიშნა, თქვენს რეპრესებულ ადვოკატთა სიაში იმყოფებოდით, შეიცვალა ხელისუფლება. დღესდღეობით რა დამოკიდებულებაა ადვოკატებთან მიმართებაში? იგივეს კითხავ ქავტონ თამილასაც, რა თქმა უნდა. ხო, შემიძლია ზოგადად ადვოკატებთან მიმართებაში ჩემი ხედვიდან და პირადად ჩემთან ნამდვილად შეიცვალა დამოკიდებულება, რაც შეიძლება ჩვენ არანაირი პრობლემა, არანაირ ხელორგანოსთან მიმართებაში არ აქვს, ყველგან ნორმალური დამოკიდებულება, უბრალოდ ეგ არის ის პრობლემა, რომ ის ძველი პრობლემა, რაც წარმოიშვა წინა ხელისუფლების პერიოდებში და რასაც მაშინ იყო, არაფერი არ გამოსწორებულა სამართლებრივად, იმიტომ რომ იმასაც რომ ჩვენ მართალი ვიყავით, მიმსახურებით თუ არა დასჯას, მიმსახურებით თუ არა რეპრესიას, ეს შეიძლება ზოგადად ადამიანებისთვის, თუნდაც დღევანდელ ხელისუფლებაში ყოფილი ადამიანებისთვის ჩვენ ვიყოთ უდანაშაულები და მათ ძალიან კარგად ეცოდნენ ჩვენ ისე სხვაგვარად ვიყავით, მაგრამ ყველაფერს თავისი სამართლებრივი შედეგი ჭირდება. ჩვენ ვართ იურისტები, ჩვენი პროფესია გვიხურდა, იმიტომ ვეწევით საქმიანობას ამიმართულებით, მაგრამ ყოველ ნაბიჯზე საფეხურებლად, აი თქვა სხვა მიმართულებით, რომ ჭირდებოდეს ჩვენი პროფესიული განვითარება, გარკვეულ პრობლემას მაინც ქმნის ის გამოუწორებელი შეცდომა, რომელიც დაუშვა წინა ხელისუფლებამ ჩვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ ჯერჯერობით ის რასაც თქვა გამომართლებელი განაჩენი, რაც თქვა რომ ის აღდგენილი თავმოყარეობა, ამას ჯერჯერობით მიღწეული ნამდვილად არ არის. და სანამ მე ჩემი პირადად ჩემ თემაზე გადავიდოდი და ზოგადად ამის შესახებ, მე მინდა ერთი ფაქტი აღვნიშნო, რომელიც ალბათ უპრეცედენტო იქნება არა მარტო საქართველოში, მე მგონი მსოფლიო ადვოკატთა ისტორიაში. ქავტონ თამილას ბრალდებაზე საუბრობდით ახლა და როდესაც ქავტონ თამილას ბრალდება პირველად წაუყენეს აფხეთ ღონისძიება, როგორც ძებნეს, მე და ქავტონ თამილა მაშინ ვიმყოფებოდით ექსპირიენ პროცესზე გვერდით ოთახში, ვიცავდით რამდენიმე ბრალდებულის ინტერესებს, გამოვდივართ, ვთავრდება სასამართლო პროცესი. ერთი საქმე იყო ეს, თქვენი საერთო საქმე იყო? აჰა, სადაც ჩვენ ვიყავით ადვოკატები, ვიცავდით ბრალდებულებს და გამოვდივართ, ვთავრდება სასამართლო პროცესი და ვიგებთ, რომ გვერდით ოთახში, გვერდით სასამართლო დარბაზში დაუსწრებლად, როგორც ძებნილს ქავატო ძამილა ქუთათელაძე შეუპარდეს აფხაზი ღონისძიება დაპატიმრება. ეს იყო შოკი. არც შეუტყობინებიათ ქავტონ თამილასთვის, რომ ერთ დარბაზში ვიჯექით, ერთ შენობაში ხდებოდა ყველაფერი, მაშინ სასამართლო იყო ძველი შენობა და ცოტა ისეთი რემონტი მიმდინარეობდა და ერთ ოთახში ვიჯექით და მიმდინარეობდა სასამართლო პროცესი, ვიყავით დამცველები ექვსი ბრალდებულის, იმ დღეს დადგა განაჩენი იპირების მიმართ და პარალელურ რეჟიმში, როცა ქალბატონი თამილა იცავდა ბრალდებულის ინტერესებს, ზუსტად გვერდით ოთახში სასამართლო დარბაზში ტარდებოდა მორიგი პროცესი, სადაც ბრალდებული იყო ძებნილი, იყო ქალბატონი თამილა ქუთათელაძე და მას შეუფარდეს აფხაზი ღონისძიება დაპატიმრება, როგორც ძებნეს. ეს არის ალბათ სენსაცია და წარმოუდგენელია. ახლა მე დღესდღეობით აღარ ვიცი როგორ რაღაცა ქალბატონი გაქრაში ასგულის ხო? გაქრაში იმას გულის ხო, რომ ეს რატომღაც ეს აფხაზი ღონისძიების შეფარდების
ასე რომ ვთქვათ, ორგანიზება უცბად გაქრა სამართლებრივი სივრციდან და მე თვითონ როდესაც გამოვცხადე ისანის ანგორის პროკურატურაში, ხელახლა წამეყენეს ბრალი, უკვე როგორც პრაქტიკულად გამოცხადებულ ადამიან და არა ძებნილს და აყვეთი ღონისძიება. გირაო შემერჩა უკვე სასამართლოს. თქვენ როგორ გაიგეთ რა თქვენს გარეშე მიდიოდა პროცესი? უბრალოდ ეხა კოლეგები ხოვართ და უბრალოდ სასამართლო დარბაზი და გამოვიდა ეს ხმარო ძებნილად და გაკავებული. ერთი სადამი იყო, ერთი შენობა იყო და გვერდით ოთახებში ხდებოდა და ვიღაცა გამოვიდა აღარ მალ. და უბრალოდ ეხა გვერდზე ძებნილად და გაკავესო. არ ყვითი შეგეფარდა. კი, ნამდვილად ესე იყო. და მე რატომღაც ესე ყველაფერი გაგძელდა ესე 12 წელია მომყვება ესე რომ ვთქვათ მართლა და მართლა აი არ ვიცი ესეთი ამას რა ქვია უკვე ვეღარ გეტყვი 12 წელია მემდინარეობს უკვე საქმის წარმოება და მედი მაქრო ადრე თუ გვიან ეს საქმე დამთავრდება და აი ეს ჩემი ეს ბრალდება კანონი ადვოკატის შესახებ 21-ე მოხდეს დეკო პუნქტი პირდაპირ გძალავს რომ არჩევნებში არ შეიძლება და ადვოკატმა მიიღოს მონაწილეობა თუ კი ის არის ბრალდებული მაგრამ მე მაინცებულო მონაწილეობა იმ გარემოებიდან გამომდინარე რომ კონსტიტუცია არის ჩემი გარანტი იმისი რომ სანამ ადამიანს არ აქვს გამომტყუნებელი და მე პირდაპირ მიმართ არ დადგება გამომტყუნებელი განაჩენი მის მიმართ არ შეიძლება მიგი არ შეიძლება ჩაითვალოს დამნაშავედ და შესაბამისად მისი ყველა უფლება უნდა განხორციელდეს ეს იქნება არჩევნებში მონაწილეობა ან ნებისმიერი სხვა საქმიანობა რომელშიც ხელს უშლის სამართლეობა ან სამართლეობა არ შეიძლება აღქმული იქნეს ის მის საწინააღმდეგოდ შესაბამისად მე გამასრულებელ საბჭოს მივწერე კიდეც ამის შესახებ და მიმედია რომ ადვოკატთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭო მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას ჩემი როგორც დამოუკიდებელი კანდიდატის როგორც წესი რეგისტრაციაზე დაკმაყოფილების შესახებ. მინდა მოგახსენოთ რა ისეთ ქავტონ თამაზ წევრობას მე აღმასრულებელი საბჭოს წევრობას იმით უჭერ ხარ რომ მის ჯერ ვიცნობის პროგრამას და ვიცი რომ პროგრამაში აქვს დათვლილი სწორედ ის პრობლემა რაც ჩვენ თემზე იყო და არა მარტო მე რამდენიმე გასაუბრებით ადვოკატსაც უყევს ხო საქართველოში ის სამართლიანი შედეგის დაუდგომლობა რაც ჩვენ და მემართებაში მოხდა ასევე ქალბატონ თამელას თავის თავზე აქვს საკმაოდ კარგად გამოცდილი უსამართლობა რაც არის და მე მას კარგად ვიცნობ და მეჯერა რომ ის მართლა იქნება მებრძოლი იმიზნებისთვის რაც არის სამართლიანობის აღდგენა რაც არის იმ პატრიოტის და ღირსების აღდგენა რომელიც თითოეულ იმ ადამიანს აწუხებს ვინც რეპრესიის მსხვერპლი იყო და ხელისუფლების პირობებში და ჩემი მოწოდება კიდევ არა მარტო ქალბატონ თამუნას მიმართ არის სხვა წევრებიც ვინც იქნებიან თუნდაც ხელმძღვანელები რომელიც ახალი მოვა დღევანდელ ადვოკატთა ასოციაციაში რომ იგივე პროგრამაში იგივე საკითხი ისიც ხარდაჭერი არის ქალბატონ თამუნას გაითვალისწინონ მე მინდა დიდი მადლობა გადავხედა ბატონ ზაზახატიაშვილს რომელიც ნამდვილად იდგა ჩვენს გვერდით და ყველანაირად ხარც გვიჭერდა მაგრამ დღეს შემდეგ ბატონი ზაზა არ იქნებოდა სხვა ხელმძღვანელობა მოდის ადვოკატთა ასოციაციაში ჩვენ ადვოკატები ვინც ნამდვილად დარწმუნებული ვართ ჩვენ თავში და ვიცით თუ რატომ და რისთვის და როგორ მოხდა ჩვენი დევნა და ჩვენი რეპრესიები ნამდვილად არ გავაჩერეთ ბრძოლას ამ მიმართულებით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ აღდგეს სამართლიანობა დადგეს ის შედეგი რა შედეგიც ჩვენ გვინდა მაგრამ ჩემი ძალიან დიდი სურვილი და თხოვნა არის რომ ქალბატონი თამელას ხარი დაუჭირონ ყველა იმ ადვოკატმა ვისაც ძალიან ასწობა პატრიოტის და ღირსების გზნობა და ვინც ჩვენ მდგომარეობა შემოდის ასევე სხვა წევრებსაც აღმასრულებელი საბჭოს ასევე ხელმძღვანელის ადვოკატთა ასოციაციას მინდა ვთხოვო რომ იგივე პროგრამა გაიზიარონ და ჩვენს გვერდში დადგნენ და ასევე ჩემი სურვილია და ქალბატონ თამელას აქვე უკეთებს შეთავაზებას და მე ვიცი რომ ეს მისი იდეაც არის რომ აუცილებელია შეიქმნას შესაბამისი კომისია ადვოკატთა ასოციაციის ხელმძღვანელობით თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციების ჩარჩვით ერთობლივად რომ შესწავლილი იქნას თითეული ადვოკატის საქმე დაიდო სათანადო დასკვნები გაკეთდეს სათანადო შეფასებები მიმართული იქნა შემდეგ პროკურატურას და ამ მხრივ დავიდგეს გვერდში ეს ახალი არჩეული ჩვენი ხელმძღვანელობა რომ თითეული ჩვენთაგან ის პატრიოტი ღირსება იყოს აღდგენილი და თითეულ ჩვენთაგანზე დადგეს ის სამართლებრივი შედეგი რაც აუცილებლად უნდა დადგეს სამართლიანი სახელმწიფოს არსებობის პირობებში იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადვოკატები ჩვენ ვიცავთ სხვის უფლებებს ადამიანები არიან ჩვენზე დამოკიდებულები დობით გვიყურება თუ ჩვენ ვერ მოვახერხებთ ჩვენი საკუთარი უფლებების რეალიზაციას მაშინ არ ვიცავ გადაც ამ ინსტიტუტის მიმართ
დობა არ შეიძლება კონდეს რიგიდი მოქალაქეს, რომელიც ჩვენ მოგმართავს თავისი სამართლებრივი უფლებებით დასაცავად. ქავთან თამილა, თქვენ იყრით კენის ადვოკატთა ასოციაციის აღმასრულებელ საბჭოს წევრად. რატომ მაიზამაის დამოუკიდებლად იყრით კენის? რატომ არ ხართ რომელიმე გუნდში გაწევრიანებული? მე მაგაზე მოგახსენებ პასოს ცენტრო, ჩვენ როგორც ასეთი მე მესმის რომ აი თქვა კონკრეტული გუნდი არსებობს, მაგრამ მე პირადად ვთვლი რომ ადვოკატთა ასოციაცია არის ერთიანი და ვართ ყველა ერთ, ასე ვთქვათ, ერთ ასოციაციაში გაწევრიანებული და შესაბამისად ყველა ჩემი მეგობარი არის და არ მინდოდა ვთქვათ რომ რომელიმე გუნდში ყოფილიყავი, ვინაიდან მე ისინი მიმაჩნია ყველა გუნდის წარმომადგენლები მიმაჩნია ჩემს მეგობრებად და ჩემს კოლეგებად. შესაბამისად აი ამიტომ გავაკეთე ეს არჩევანი და დამოუკიდებელ წევრად ვიყრი კენი. რა მიზნები გაქვთ თქვენი წევრობის შემთხვევაში? იმ შემთხვევაში თუ ადვოკატთა კორპუსი გამომეცხადებს ნდობას და არჩეული მოქმედი აღმასრულებელი საბჭოს წევრად, მე მინდა რომ აღმასრულებელი საბჭოში დავაყენო ისეთი წინადადებები და მე მაქვს კონკრეტული პროგრამა, რომელიც არსებითად შეცვლის ადვოკატის ყოფით ცხოვრებას. ზოგადად რომ მოგვიყვეთ თქვენი პროგრამის შესახებ. მე მაგალითად მაქვს პუნქტება ჩამოწერილი, ეს არის და თუ მაგალითად სხვა რომელიმე მოსაზრება იქნება კიდე რომელიმე ადვოკატების მიმართ მიერ მოწოდებული ჩემთვის ძალიან კარგი იქნება. ეს არის მე მინდა პირველ რიგში ჩვენ ძალიან ბევრი დამსახურებული ადვოკატი ყავს და შესაბამისად ასაკოვანებიც აქვს, რომლებიც ამ ხნის განმავლობაში აქტიურად ეწეოდნენ საქმიანობას და აქტიურად იყვნენ ჩართულები ადამიანის უფლებების დაცვაში. შესაბამისად მათ სათანადოდ ფინანსური ასე რომ ვთქვათ შედეგიც უნდა მიიღონ. ამისათვის მე ვფიქრობ, რომ უნდა შეიქმნას ადვოკატებისათვის საპენსიო ფონდი. სავალდებულოდ, იმიტომ რომ ის ხალხი დაფასდეს არამარტო მოქალაქის დონეზე, რომელიც მოქალაქე იღებს ჩვეულებრივ საპენსიო ანაზღაურებას, არამედ ადვოკატისათვის ცალკე საპენსიო ფონდი, რომელშიც აუცილებლად სახელმწიფო დაგვეხმარება. და სახელმწიფო ჩვენ დარწმუნებული ვართ საშემოსავლო სამსახურში, ჩვენ ვიგდით შემოსავლების სახით 20% ჰონორარის 20%, ამ 20%-დან ჩვენ დარწმუნებული ვარ იმ 4500 და 4700 ადვოკატს თავისუფლად დაგვითხოვს სახელმწიფო იმ 15%, სახელმწიფო ბიუჯეტში გადაიწყება მხოლოდ 5%. ეს ჩემი პირადი მოსაზრება, ამას რა თქმა უნდა ფინანსისტები, ეკონომისტები უფრო კარგად დააჯამებენ და ჩვენ აუცილებლად მოვიწევთ ფინანსისტებს და ეკონომისტებს და იმ 15% ზუსტად ფინუკე საპენსიო ფონდში რო წავიდეს. ასევე ადვოკატის მიერ შეტანილი საწევროდან, რომელიც შედგება 200 ლარისგან, გარკვეული პროცენტი ასევე წავიდეს საპენსიო ფონდში და სოციალურად რეალურად დახმარების ფონდში, რომელიც ესე იგი იქნება მიმართული ადვოკატების ყოფითი ცხოვრების გასაუმჯობესებლად. ასევე მინდა რომ უსახლკარო ადვოკატებისათვის დახმარების ფონდი შეიქმნას, რომელიც მემორანდუმს გააფორმებს ეკონომიკის სამინისტროსთან, მერიასთან, ყველა ქონების მართვის სააგენტოსთან, რომლებსაც შესწევს უნარი, რომ პრაქტიკულად ხელი შეუწყონ, რომ ადვოკატები, რომლებიც არიან პრაქტიკულად უსახლკარო, მათთვის თანამონაწილეობით იქნეს მათთვის საცხოვრებელი ბინების გადაცემა. ასევე უნდა ჩამოყალიბდეს ადვოკატთა ასოციაციაში სიდა სადაზღვეო ფონდი. შიდა სადაზღვეო ფონდში გულისხმობ, რომ ეს უნდა იყოს სოციალური დახმარების რეალური ფონდი იქნება და შესაბამისად აი შიდა ეს ასოციაციის ბაზაზე უნდა იყოს აუცილებლად გაკეთებული. ასევე მინდა რომ გაუმჯობესდეს ადვოკატების სამართლებრივი მდგომარეობა. უნდა იყოს არა მხოლოდ დაცული 365 მოკლედ, რომ ადვოკატის საქმიანობაში ხელის შეშლა არ მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ, არამედ უნდა იყოს როგორც ასეთი პროკურატურის მოსასამართლოს თანამშრომლები ყველანაირად დაცულები არიან სამართლებრივ დონეზე. მაგრამ სასამართლო დარგასიკი ან თუ არადა ჩვეულებრივად გამოძიების არაწარმოების პერიოდში ადვოკატი გათანაბრებულია სრულად მოქალაქესთან მისი უფლებრივი მდგომარეობითაც აუცილებლად უნდა იქნას შეცვლილი. ასევე მინდა რომ აი კონკრეტულად მინდა კიდევ ძალიან ხშირი შემთხვევები არის ადვოკატებით, როდესაც შეპირებულ ჰონორარს ვერ იღებენ და სამოქალაქო დავებზე შედიან სამოქალაქო სარჩელებით ადვოკატები, რომ მიიღონ მათთვის დაპირებული ჰონორარი. მე ვირჩევდი იმას, მე ვისურვებდი, რომ არა სახაზინო ადვოკატებისთვის, არამედ იმ ადვოკატებისთვის, რომლებიც ეწევიან თავის ადვოკატურ საქმიანობას დამოუკიდებლად,
სამოქალაქო სარჩელებზე განთავისუფლებული იქნა სახელმწიფო ფაშის გადახდისაგან და სამოქალაქო კოდექსში, სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 57 მუხში შევიდეს კონკრეტული ცვლილება და დაემატოს ერთი პუნქტი, რომ ადვოკატი, რომელიც მოთხოვნას დააყენებს სამოქალაქო სარჩელის კლიენტისაგან ჰონორარის მოთხოვნის მიზნით, მიგი განთავისუფლდეს ფაშისაგან. ასევე მინდა აღნიშნო, რომ არსებითად გაუმჯობესდება გაწეული შრომა და საერთოდ მისი სამართლებრივი მდგომარეობა, როდესაც სასამართლოს, ანუ მოსამართლეს დაუბრუნდება მინიმალურად დანიშნის სასჯელზე ნაკლები სასჯელის დანიშნის უფლება. ეს არსებითად შეცვლის იმ გარემოებას, რომ ადვოკატს უფრო მეტი ძოლის უნარი ექნება, უფრო მეტი ჟინი ექნება, ან კლიენტი უფრო მეტად იქნება დამოკიდებული, უფრო მეტად დაიცავს თავის უფლებებს და არ იქნება დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ საპროცესო შეთანხმების გარიგებაზე სასჯელთან მიმართებაში. მე ასევე მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა თანაპირობებში აღნიშნება მაგ შემთხვევაში. მე აუცილებლად მინდა აი ქალბატონელას მაგალითზე შევქნა ადვოკატთა ასოციაციაში საგამოძიებო კოლეგია, რომელიც მოიძიებს ამ ადვოკატების საქციისკო სამართლის საქმეებს, რომლის მიხედვითაც იყვნენ ისინი მიცემული პასუხისგებაში და უკვე დამუშავებული პროფესიონალი ადვოკატების მიერ დამუშავებული საქმე წარედგენება პროკურატურას და პროკურატურა დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ხარს დაუჭერს ასეთ ინიციატივას და პირიქით, ასე რომ ვთქვათ, შევეხიდებით ადვოკატები აი ესეთ საქმეების პრაქტიკულად მოძიებაში და მოკვლევაში, რაზეც შემდგომ დავრწმუნებული ვარ გამომეხებელი განაჩენები დადგება. ასეთვე მინდა, რომ ადვოკატთა ასოციაციის, ვინაიდან საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია გახდა ევროპის ადვოკატთა ასოციაციის წევრი, მინდა, რომ შეიქმნას ადვოკატებისათვის უფასო, უცხო ენების შემსწავლელი კურსი, რაც საშუალებას მისცემს ადვილი კომუნიკაცია დაამყარონ როგორც კოლეგებთან, ასევე სასამართლო პროცესებზე თუ კი საჭირო გახდება, ჩაერთონ და წარმატონ საქმეები თამაჯინის დახმარების გარეშე. ასევე კიდე ერთი შემიშვნა, ერთი წინადადება მაქვს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ინდივიდუალურ ხელშეკრულებებს ეხება. სამწუხაროდ ჩვენთან გახშირებულია ძალიან კლიენტსა და ადვოკატ შორის ურთიერთობა. კლიენტი პრაქტიკულად არის პრიორიტეტულ მდგომარეობაში დღეს ჩაყენებული. ადვოკატის ადვოკატი პრაქტიკულად არის, ასე რომ ვთქვათ, კლიენტთან მიმართებაში დისკრიმინაციურ სამართლებრივ მდგომარეობაში, ვინაიდან კლიენტს შეუძლია მაგალითად ადვოკატს უჩივლოს ეთიკის კომისიაში, ადვოკატთა ასოციაციაში, შეუძლია უჩივლოს პროკურატურაში, შეუძლია შეიტანოს სამოქალაქო სარჩელი მის მიმართ. ადვოკატს რა შეუძლია ხელშეკრულებიდან გამომდინარე? მხოლოდ სამოქალაქო სარჩელი მიმართოს მეცვენს, ვერაფერს ვერ იზავს. შესაბამისად, შემთხვევაში თუ კი რეალურად გამოიკვეთება ის, რომ კლიენტი ადვოკატს შეპირებულ ჰონორარს არ უხდის, ნუ ეხლა ეს ალბათ უფრო დასახვეწი იქნება, რა თქმა უნდა, კოლეგებთან შეთანხმებით, რომ ეს უნდა დაკვალიფიცირდეს სისხლის სამართლის კოდექსის 180 ან 182 მუხლებით, მითვისება ან თაღლითობა. რა თქმა უნდა, ეს კოლეგები შევთანხმდებით და ამაზე პროკურატურასთანაც გავივლით, ესე რომ ვთქვათ, კონკრეტულ ესე დისკუსიას გვექნება და შესაბამისად, აი მაგალითად გეტყვით, აი როდესაც პიროვნება ხელშეკრულებიდან გამომდინარე, როდესაც პიროვნება უკეთებს გარკვეული, ვთქვათ, საგნის დამზადებას, ამისთვის მან ჩარიცხა გარკვეული თანხა და პიროვნებამ მის მიერ ვალდებულება არ შეასრულა. ეს მარტო სამოქალაქო დავა არ არის, ის პრაქტიკულად თანხა უკვე მითვისებულია და ის პიროვნება პრაქტიკულად არ უხდის. ეს არის მითვისება. ანუ სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლი არის სრულად გამოხატული. იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი შეგნებულად არ იხდის ამ თანხას, ეს უკვე მართლა ან თანხლითობა, ან მითვისება არის. შესაბამისად, ამ საკითხებზე აუცილებლად ჩამოყალიბდება, ანუ რა თქმა უნდა, ერთეულ ხელშეკრულებებთან მიმართებაში, სადაც აშკარად გამოიკვეთება არაკეთილი სიდისიერება კლიენტის ადვოკატის მიმართ. კიდევ ბევრი ესეთი ჩარაფიქრები მაქვს, რაც არსებითად შეცვლის ადვოკატების ყოფით ცხოვრებას საქართველოში არსებული რეალური მდგომარეობიდან გამომდინარე. და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს საპენსიო ფონდი, რომლითაც დაფასდება ჩვენი ღვაწლმოსილი ადვოკატების, ასე რომ ვთქვათ, ამდენი შრომა, თავდადება,
და ნამდვილად დაუფასდებათ ეს მათ, ასე რომ ვთქვათ, კეთილი და ლამაზი სიბერის შექმნისათვის. ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ, გამარჯობა მინდა გისურვოთ, გავუტანოთ ამ დიდი მადლობა დღევანდელი რესპონდენტობისათვის. პირიქით, თქვენ დიდი მადლობა, საშუალება რომ მოგვეცით, რომ ჩვენი აზრი გამოგვეხატა. მე მადლობა კიდევ ერთხელ მინდა ჩემ ყველა კოლეგას მოუხადო, ის ვინც მხარს დამიჭერს და დამერწმუნეთ და ყველა ვინც კი მიცნობს, ყველა აღნიშნავს, რომ მე არასოდეს არ შევშინები ვარ, არც უკან დამეხევია. მე თითოეული ადვოკატის ინტერესებს დავიცავ სრულად და ყველა ის, რაც მაქვს პროგრამაში ჩამოწერილი, აუცილებლად შევასრულებ. და შევეცდები ყოველთვის საკანონმდებლო დონეზე შევცვალო ადვოკატის ყოფითი ცხოვრება. დიდი მადლობა. მადლობთ პირიქით. უძოდაკით. ეს იყო გადაცემა სამართალი და თავისუფლება. ჩვენ მზადავართ ნებისმიერ საარჩევნო კანდიდატს დაუთმოთ ჩვენი ეთერი და მათ წარადგინოთ თავიანთი პროგრამები. დიდი მადლობა გემშვიდობებით ერთი კვირით.